დილამშვიდობის კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდით, განთიადი პირდაპირ ეთერშია, განვაგრძობთ გადაცემას და ვაგრძელებთ საუბარს საქართველოს ისტორიაზე, ჩვენ სტუმართან ერთად, ჩვენი სტუმარი გახლავთ ისტორიკოსი გოჩა საითიძე, მოგესალმებით ბატონო გოჩა. დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. წინა სამშაბათ ჩვენ ვისაუბრეთ რუსეთ-თურქეთისა და რუსეთ-ირანის ომებზე და იმ შედეგებზე, რაც ამ ომებმა მოუტანა ჩვენს ქვეყანას, ასევე ვისაუბრეთ კოლონიზაციაზე და გაუარესებულ დემოგრაფიულ სიტუაციაზე საქართველოში და იმოვედით 1832 წლის შეთქმულებამდე. ეს იყო ქართულთა მცდელობა დაებრუნებინათ წართმეული სახელმწიფოებრიობა. ეს შეთქმულება, იდეა შეთქმულებისა ჩაისახა რუსეთში გადასახლებულ ბატონიშვილთა შორის და ვინ ჩაუდგა სათავეში შეთქმულებას, როგორ დაიწყო ამის შესახებ, თუ შეიძლება რომ გვესაუბროთ. რა თქმა უნდა, დილამშვიდობის, მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს და რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი ფურცელი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩვენი მე-19 საუკუნის ისტორიაში და არა მარტო. იმიტომ რომ ამ მოვლენიდან, ამ შეთქმულებიდან ძალიან კარგად ჩანს, თუ რაოდენ ძვირფასი არის ქართველებისათვის სახელმწიფოებრიობა. აი, განსაკუთრებული ხაზგასმა აქცენტი რაზე მინდა გავაკეთო. სამშობლოს სიყვარული, ეს რო ჩდება ადამიანის გენი კოჩიტებს რა, ფაქტობრივად შეიძლება თუ გადაგვარებული და ანომალიური არ არის ადამიანი და ესეთებიც ხვდებიან სამწუხაროდ, რომლებიც ნიჰილისტურად არიან თავის სამშობლო ქვეყნის მიმართ განწყობილები და ისტორიაში ასეთ ჩვენ შეხვედრია, მე-19 საუკუნეში ჩვენ კიდევ შევხვდებით ასეთ შემთხვევებს, ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ რა სამშობლო, რის სამშობლო შეუერთდეთ რუსეთს, არა მარტო ფიზიკურად, არამედ გონებრივადაც და ასე ისტორიულად მრავალი მაგალითი გაგვახსენდება. დღესაც არიან და აბოთფილელის დროსაც იყვნენ, გახსოვთ რა დააწერინა იოანე საბანიძეს ის თავისი უკდავი ნაწარმოები, რომ ქართველები, რომლებიც შიშისგან განილეოდნენ და გადადიოდნენ დამპყრობელი არაბების მხარეზე და ასე შემდეგ, ასეთები ხდებოდა. და ამის საწინააღმდეგოდ არის უამრავი და მილიონობით შემთხვევა და მაგალითი სამშობლოს სიყვარულის, მაგრამ სახელმწიფოებრიობის სიყვარული, ეს კიდევ განსაკუთრებული მოვლენა არის. ეს დაბადებიდან არ მოდის, ეს შესასწავლი, ეს უნდა იცოდე. ანუ თუ ამას უკვე გძნობ სიცხორცეულად და სრულიად შეგნებულად, ამას ეს უკვე ძალიან მაღალი რანგი არის, ასე ვთქვათ, მსოფლმხედველობის, ანუ საჭიროა ეს კარგად იცოდეს ადამიანო, სახელმწიფოებრიობის სიყვარული რა არის. აი ამ დროს, ამ პერიოდში ამის პრობლემას ხვათაშორის მეხლა რატო ამახვილებულად დღესაც დგას. სამშობლოს სიყვარული იმდენად არ არის ჩვენთან, პრო რამდენადაც სახელმწიფოებრიობის სიყვარული და სახელმწიფოებრიობის გარეშე არის ერთხელ კიდევაც თქვი აქ მოიტანე ციტატა სოლომონ ლიონიძის, რომ ერი არის მონამზაკვარიო, ფაქტობრივად სახელმწიფოებრიობა თუ არ აქვს, თუ არ არის და ამას ბრძოლა ჭირდება სახელმწიფოებრიობის მოპოვებას, შემდგომის შენარჩუნებას, ხო, აი უკდავი სიტყვებია, ხო, ჯობს მონობაში გადეტკაცებულს თავისუფლების ძებნაში მკვდარი. ეს ლიტონის სიტყვები არ არის, ხო, ეს გენიოსმა დაწერა და შესაბამისად, როდესაც ეს არა აქვს ერს, იქ უკვე იწყება მისი გადაგვარებისაკენ სახელმწიფოებრიობის შეგზნების დაკარგვა და გადაგვარებისაკენ სვლა. აი მაგალითად 32 წლის შეთქმულების ერთ-ერთი აქტიური მონაწილე ივანე აფხაზი, აი სპეციალურად ამოიწერეს, აი რა მდგომარეობა იყო იმდროინდელ საზოგადოების გარკვეულ ნაწილში, გარკვეულ, ყველაზე რა თქმა უნდა არ არის საუბარი, გარკვეულ ნაწილში და რაზე წუხდა ეს ადამიანი აი ამ სახელმწიფოებრიობის დაკარგვის 30 წლის თავზე 1831-ში. აქვს ესეთი სიტყვები ნათქვამი: აწინდელი ჩვენი საზოგადოება არს მკვდარი მამულისათვის, ცხოვრობენ უსაგნოდ და ეხეტებიან უგზო უკლოდ, ვითარცა ბნელსა ღამესა შინა. ყოველი ფიქრობს საკუთარითა თვისი სასარგებლობისათვის, რომლისა მისაღებად არა მიხედავენ არცა სირცხვილსა და არცა უპატიურსა გზასა, რომელსა ზედავლენ. ანგარება არს მათთვის დაყვანსაცემი კერპი, რომლითაცა გვეკარგა პატიოსნება. გარნანუ გგონია, რომ ეს იყოს ბუნებრივი თვისება ქართველთა. არა, ესე არის მხოლოდ ნაყოფი 30 წლის მორჩილების. აი აქ ძალიან კარგად ჩანს ამ სიტყვებიდან რამ გამოიწვია ის, რომ ქართველები აი ეს ანგარებას გაჩდა, ის სირცხულს აღარ დაეძებდნენ, უპატიოს, ესე იგი ცუდგზით დადიოდნენ, იმანო სახელმწიფოებრიობა არ ქონდა. აი ამას ეს ხალხი ძალიან კარგად ხედავდა. კარგად ხედავდა განსაკუთრებით ის ადამიანები, რომლებისთვისაც სახელმწიფოებრიობა ყველაზე ძვირფასი იყო და ისინი იყო სწორედ ბატონიშვილები, ის ადამიანები, რომლებიც გადაასახლეს თავის დროზე რუსეთში. ზოგიერთ მათგან იქაც დაიბადა, პატარები იყვნენ, ან ძალიან მცირეწლოვანი იყო, როდესაც გადაასახლეს. აი მაგალითად, პირველი წრე ჩამოყალიბდა პეტერბურგში გადასახლებულ ბატონიშვილის, ერთ-ერთი ბატონიშვილის, დიმიტრი იულონის ძის, ესე იგი ერეკლეს შვილიშვილის ხელმძღვანელობით. და აი იქ დაიწყო უკვე მსჯელობა 1826 წლიდან ქართული
აი ამ ჩვენი სახელმწიფოებრიობის აღდგენისათვის. მის გარშემო იყრიბებოდა მაშინდელი მოწინავე საზოგადოების წევრები და უშათ ეს ადამიანები, რომლებიც მოსკოვში, პეტერბურგში იყვნენ ჩასულები, ან იქ იყვნენ გადასახლებულები, აი ესე შეიკრა პირველი ბირთვი. ასეთივე და ძალიან განათლებული და ძალიან ჭკვიანი პიროვნება იყო დიმიტრი ბატონიშვილი, რომელმაც აი პრაქტიკულად აი ამის ორგანიზებას მოჰკიდა ხელი. აგრეთვე ერთი ასეთივე წრე ჩაისახა მოსკოვში, ოქროპირ გიორგის ძე ბატონიშვილის ხელმძღვანელობით, ანუ გიორგი მე-12-ის ვაჟის ოქროპირის ხელმძღვანელობით, იქ მაგალითად სოლომონ დოდაშვილის და სხვები და სხვები იყრიბებოდნენ, მაგრამ სოლომონ დოდაშვილის საგანგებოდ მინდა აქცენტი გავაკეთო დღევანდელ გადაცემაში, ეს არის ადამიანი სულ 31 წელი იცოცხლა ამ ადამიანმა და რამდენი რამ მოასწრო. ანუ არ არის აუცილებელი იცოცხლო 99 და ისა რა ქვია 100 წელი. აი შეიძლება ცოტა უფრო ნაკლები, მაგრამ გააჩნია როგორი ცხოვრობ. ანუ თუ ცოცხლობ თუ ცხოვრობ, აი ეს დიდი განსხვავება ამ ადამიანმა ისეთი ცხოვრობით განლო, რომ უდიდესი კვალი დააჩნია საქართველოს ისტორიას. ჯერ მარტო, ანუ ფაქტობრივად ის იყო ორგანიზატორი ელისბარ ერისთავთან და ალექსანდრე ორბელიანთან ერთად, ისინი და შემდგომ ეს მათი ნაწილი და მისი საქართველოს დაბრუნების შემდეგ ცენტრმა გადმოინაცვლა საქართველოში. ხო, აი ამის თქმა მინდოდა ზუსტად, რომ ანუ ეს ხალხი მე ბრუნდება საქართველოში და ის იდეები, რომლებიც მათ ჩაესახათ დიმიტრი ბატონიშვილი, ოქროპირ ბატონიშვილისგან უკვე გადმოაქვთ აქ სამოქმედოდ და უკვე მსჯელობენ, ფიქრობენ, ეს საიდუმლო ორგანიზაცია ანუ გვაუწყდება, რომ ვისთან გვაქვს საქმე. ამის გამჟღავნება და ის იმავე დღეს დამთავრდებოდა ყველაფერი. ეს ძალიან ნულო ვითარებაში ხდებოდა. სპეციალური წესდებაც კი შედგა, სპეციალური წესდებაც და რომელსაც ერქვა აქტი გონიური, აქტი გონიერი, რომელიც შეადგინა მგდელმა ფილადელფოს კიკნაძემ და იქ ეწერა, რომ ეს ერთ ესე იგი ორ ადამიანთან ერთად ლაპარაკი არც კი შეიძლება და ერთმანეთს აფრთხილებდნენ, რომ ძალიან საიდუმლო ვითარებაში უნდა მომხდარიყო აი ამის ორგანიზება ყველაფრის. ძალიან დიდხანს და საფუძვლიანად ემზადებოდნენ ამ შეთქმულებისთვის და მთელ კავკასიას უნდა მოსდებოდა წარმატების შემთხვევაში. აი ქონდათ თუ არა აჯანყებ შეთქმულებს განზრახული რუსეთთან სუნთლად გაწყვეტა ურთიერთობის თუ აი რა მიზანი ჰქონდათ მათ? სახელმწიფოებრიობის აღდგენა იყო მიზანი და შემდგომ იყო სხვადასხვა მაგალითად თლიანად გაწყვეტა არა. მაგრამ იმ პეტიციების დროც რო წასული იყო, რომელთაც დავით ბატონიშვილი ადრე ჩვენ საუბრობდით და ასე თქვა მოწყალების გადმოგდების იმედზეც, უნდა ეჩვენებინათ აი ამ თავისი დიდი გამოსვლით აჯანყებით, რომ რუსეთის თვითონ მას დათმობებზე ის დათმობებზე წასულიყო. საბოლოო ჯამში ესახებოდათ ისე აი საშინაო საქმეებში ჩაურევლობა და საგარეოს რუსეთთან ერთად წარმართვა. აბსოლუტურ დამოუკიდებლობაზე ლაპარაკია, თუმცა ფორმები იყო განსხვავებული, რითაც მათ წარმოედგინათ მომავალი მოწყობა ჩვენი ქვეყნის. აი ხო, აბსოლუტური მონარქიის მომხრეებიც იყვნენ და იყვნენ კონსტიტუციური მონარქიის მომხრეები, იყვნენ რესპუბლიკური მართლმადიდებლური. ანუ სხვადასხვაობა იყო, მაგრამ ეს თვითონ ძალიან კარგად გვიჩვენებს თუ როგორ დუღდა იმდროინდელი აი ქართული ინტელიგენციის ასე ვთქვათ ცხოვრება და აზროვნება, ანუ იმ ხალხის, რომლებსაც სახელმწიფოებრიობის აღდგენა სურდათ. რომელი ფორმა გამოიმარჯვებდა საბოლოო, მაგალითად სოლომონ დოდაშვილი რესპუბლიკური მართლობის მომხრე იყო, ანუ უმეფო მართლობის მომხრე იყო და ასე შემდეგ. ეხლა ეს რასაკურველია, შემდგომში უკვე სიტუაცია მოიტანდა და ის რომელი გამოიმარჯვებდა, მაგალითად მონარქიის მომხრეებისთვის ტრადიციულად სულის ჩამდგმელი და აი ამ აჯანყების მთავარი მედროში კვლავინდებურად რჩებოდა ირანში გადახვეწილი ჩვენი ლეგენდარული ალექსანდრე ბატონიშვილი, მისი ჩამოყვანა იგეგმებოდა გამარჯვების შემთხვევაში. წარმატების იმედი იყო თავიდან, განსაკუთრებით თავიდან, როდესაც ეს ჩაისახა ეს იდეა, შემდგომ აი უკვე როდესაც აქ საქართველოში იყო, მაგალითად საფრანგეთში როდესაც რევოლუცია იყო და განსაკუთრებით პოლონეთში იყო უდიდესი ანტირუსული აჯანყება მაშინ 1830 წელს. და აი მაშინ დიდი იმედი ჰქონდათ, რომ ეს აჯანყება წარმატებით წარიმართებოდა და ის გადმოედებოდა შემდგომ საქართველოშიც, გაგრძელდებოდა წარმატებით, მაგრამ სამწუხაროდ რუსებმა იქ აჯანყება პოლონე ვარშავაც კი აიღეს პოლონეთში და ეს დიდი აჯანყებაა მსოფლიოში ისტორიაში ცნობილია, მაგრამ შემდგომ ის დამარცხდა 1830-31 წლების სხვათაშორის იმ პასკევიჩმა გაანადგურა, რომელიც აქ მთავარმართებელი იყო ჩვენთან და სპეციალურად გადაიც წარმოშობით პოლონელი. ხო, პოლონელებსაც ყავთ ასეთები. და შესაბამისად მეორე ცოტა ერთი პერიოდი შეფერხდა და 32 წლიდან ახალი ძალით განახლდა ამ აჯანყებას მოწყობაზე მუშაობა. აი დეტალებში ჰქონდათ ყველაფერი გაწერილი აბსოლუტურად, როდის რომელი რაზმი უნდა გამოსულიყო, რომელ ასე ვთქვათ დაჯგუფებას რომელი ეს ნაწილი უნდა აეღო რომელი ყაზარმა და ასე შემდეგ.
უნდა მომختارიყო პირველად განიარაღება აი ამ ელიტის, რუსული მართველი ელიტის თავის ბარონ როზენიანა, რომელიც ამ დროს მთავარმართებელი იყო, ეს უნდა მომختارიყო 9 ნოემბერს 1832 წელს, ერთგვარი პირველი ღამის განკარგულება ერქვა ამ რასგულისხმობდა. რასგულისხმობდა, უნდა მოეწვიათ, მაშინ უნდა ჩატარებულიყო არჩევნები თბილისის გუბერნიის თავადაზნაურის მარშლის, ნუ წინამძღოლის და ეს საკრებულოსი და აი აქ უნდა ყოფილიყო მოწვეულები ხალხი, ანუ ამ ბუნებრივი ერთად იყო თავმოყრილები და აი აქ უნდა მომختارიყო მათი განიარაღება და დაპატიმრება და შემდგომ უკვე აი სამხედრო ნაწილებს უნდა ასე ვთქვათ სამხედრო ნაწილებს უნდა შეეტიათ, იარაღი ჩაეგდოთ ხელში და მეორე უკვე გადადებოდა აჯანყება ქართლსა და კახეთს და შემდგომ უკვე სხვათა შორის ეს ის პერიოდია, როდესაც უკვე იწყება დიდი ბრძოლა რუსეთის წინააღმდეგ ჩრდილოკავკასიაში. მაშინ ეყრება საფუძველი, მათ იმედი ჰქონდათ, რომ აი ჩეჩნეთი დაღესტანი ბუნებრივი მოკავშირე გამოვიდა და იმედი ჰქონდათ ალექსანდრე ბატონიშვილის მეოხებით ირანის დახმარების, ერთ სიტყვით, საგარეო დახმარების იმედიც ჰქონდათ და საშინაო ერთულოვნების გამოსვლის შემთხვევაში. ერთი კი არა, რომ გარკვეულწილად აი ამ ყველაფერს რა ემჩნევა, იცით, აი გარკვეული მაინც ერთგვარი გაუბედაო, აი ბოლო გადამწყვეტი მომენტისთვის სულ იკავებენ თავს, რა აი ამიტომ იციან, რომ რა დევს ამის ანუ სასწორზე რა. და შეთქმულება გასცეს, ვიცით. გადაიდო და ამ გადადებამ გარკვეული ასე ვთქვათ შემდგომი სირთულეების შექმნა, ანუ ის 9 ნოემბრის გამოსვლა არ შედგა და შემდგომში აი უკვე როდესაც გადაწყდა რომ უნდა გამოსულიყვნენ დეკემბერში. დეკემბერში უნდა ესა 20 ნოემბერს უნდა გამოსულიყვნენ და მერე გადაიდო 9 დეკემბრისათვის და აი მაშინ ახლა ეს გაცემაც როგორ ახლა ბრალდება იასე ფალავანდიშოს ასეა ისტორიაში რომელიც არის იყო ერთ-ერთი აქტიური მონაწევრი იყო შეთქმული იყო. კი, მან მოახდინა ეს, მაგრამ მეორე მხრივ ეს იმიტომ კი არ მოახდინა რომ ესეც ახსნათ ფსიქოლოგიურად ჩემთვის გასაგებია, ანუ რომ ის ძალიან მოღალატე სახელმწიფო თქვენი როგორც ისტორიკოსი საქმე რა არის, იცით, საქმე ის არის, რომ მან ის გაომხილა თავის ძმას, რომელიც რუსეთის ერთ-ერთი დიდმოხელე და სხვათა შორის აჯანყებულებს ის წარმოედგინა შემდგომში ერთ-ერთ მაღალ თანამდებობაზე ნიკო ფალავანდიშვილს. და როგორც დაუშვათ აი ეს, ანუ აჯანყების გამოსვლის წინა დღეებში ეს ხდება, როდესაც ის ამაზე უბნება ღიად და აშკარად და ამაზე შეშინდა ნიკო. ნიკო იმდენად შეეშინდა, რომ ამას მოყვებაო, ეს დამარცხდებაო, მოყვება ამას დიდი ქართველების დიდი მასობრივი ჟლეტა, განადგურება, ასე შემდეგ, აი ამ მოტივით უხსნიდა იასეს და ეს ამის გამო შენ ფაქტობრივად შეიძლება დაიცვა ეს აჯანყებულები, თუ კი ამ შემთხვევაში მას ამას გასცემოდა ამის შესახებ ღია და აშკარად აღიარებო და აი ეუბნებოდა, აი აქვე შენ თავწინ მოვიკლავ თავს შენ თუ ამას არ გააკეთებ. ხო და აი ამ ყველაფერს ვერ გაუძლო იასემ. შესაბამისად, რასაკვირველია, საბოლოო ჯამში მაინც გამცემია რა მშობლობა აქ ახლა. ამ მოტივით გასცა, იმ მოტივით გასცა კეთილშობილური ბოროტის რახვით, ასე შემდეგ ისტორიაში ბუნებრივია. დარჩა როგორც გამცემის სახე. რომ არ მომხდარიყო შეთქმულების გაცემა, ბატონო გოჩა და წარმართულიყო ისე როგორც ჩამოყრებული იყო. აი, როგორ განვითარდებოდა თქვენი აზრით პრობლემები? ძალიან სათქმელია ისტორიაში. ქონდათ თუ არა მათ შესაძლებლობა, რომ რეალურად ის მიზანი, რაც ქონდათ დასახული სახელმწიფოებრივი სტრატეგია ადგენა მიიღწიათ ამისთვის. ძალიან ძნელი სათქმელია, რატო იცით? ეს ის დროა, როდესაც რუსეთის ხელისუფლებაში არის ნიკოლოზ პირველი. ეს არის ამ პერიოდის რუსეთს უწოდებდნენ ევროპის ჟანდარმს. ანუ ეს ადამიანი არანაირი ნებისმიერი მეთოდისგან უკან არიხევდა. აი იმისთვის რომ ჩაეხშო ეს გავიხსენოთ ესათვის გამოსვლა პოლონეთის გამოსვლაზე უკვე თქვი. ამ კაცის ინტრონიზაციის ხახსაკტების პერიოდში იყო ზუსტად მისაწინააღმდეგოდ დეკაბრისტების ცნობილი გამოსვლა და რა დაემართათ დეკაბრისტებს ამ შემთხვევაში. და ასე შემდეგ უამრავი მაგალითის მოყვანა შეიძლება, ანუ დანდობას ამ ადამიანისგან არ უნდა დალოდებოდნენ ჩვენი აჯანყებულები. წარმატება შეიძლებოდა ის ყოფილიყო, რომ როდესაც აი ესეთი დიდი გამოსვლა იქნებოდა, რუსეთის ხელისუფლება შემდგომ წასულიყო ერთგვარ დათმობებზე, აჯანყე ამ უკვე შედეგები ყოფილიყო ასეთ. საბოლოო ჯამში ალბათ დამარცხდებოდა, იმიტომ რომ არისო ყოველას გამოსვლა ერთიანად, ეს არ მომხდარა სამწუხაროდ. არ ეს იყო მაინც ძირითადად ინტელიგენციის გამოსვლა და არა მთელი ერის. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ მაგალითად დასავლეთ საქართველოს აქტიურად არ იყო ამ საქმეში ჩაბმული. სოციალური ფენებიდან ყველა აქტიურად, განსაკუთრებით დაბალი სოციალური ფენები ისე აქტიურად არ იყო ჩაბმული. ანუ რაღაც მომენტში ეს ალბათ დამართლება, თუმცა კიდევ ვიმეორებ, ცდელობა კარგი იყო. კარგი იქნებოდა იმ თვალსაზრისით, რომ რუსეთის ხელისუფლება დაინახავდა, რომ ამ ხალხ სახელმწიფოებრიობის სიყვარული აქვს და შესაბამისად გარკვეული დათმობებზე უნდა გადავიდეთ. თლიანი თავისუფლების და აბსოლუტური დამოუკიდებლობის აღდგენაზე მაშინ ოცნება ძალიან ძნელი იყო. ეს
ეს შემდგომ გავიდა რამდენი ხანი, ყველამ კარგად ვიცი და 1918 წლამდე ვერ მოახერხეთ ამის განხორციელება, იმიტომ რომ რუსეთი იმ პერიოდში მაინც ძლიერი სახელმწიფო იყო. შეკრულები არ დაუჯიათ სიკვდილით. ხო, ეს ძალიან საინტერესო მომენტია. ძალიან საინტერესო. განსხვავებით პოლონეთისგან, სადაც ესე იგი სისხლი და მახვილი ჩაახშეს ის აჯანყება, ზუსტად იმ პოლონეთმა გვიხსნა ჩვენ. ანუ იმდენად ძალიან ნეგატიური ასე ვთქვათ რეაქცია მოყვა ევროპაში და მსოფლიოში ნიკოლოზის აი ამ გადაწყვეტილებას, რომ პოლონეთის აჯანყება სისხლი ჩაეხშო, ადამიანები უამრავი ადამიანები დაისაჯნენ, უამრავი ადამიანი დაისაჯნა სიკვდილით. აი მაშინ გადაწყვეტა რომ ერთგვარი ეთამაშა ისა შემწყნარებლის როლი. მე ამავე დროს ბარონმა როზენმა, მთავარ მართებელმა, როდესაც სიკვდილით დასჯა, გამოუტანეს უამრავ ადამიანს ჩვენთანაც. განაჩენი სიკვდილით დასჯა, მაგრამ იქვე გააგზავნა პეტერბურგში თხოვნა ბარონმა როზენმა, რომ შეეწყალებინა და იმანაც შეიწყალა ნიკოლოსმა. ანუ აქ იყო ორივე მხრიდან გათვლა. ბარონ როზენს უნდოდა რომ ეს არ გამოსულიყო თითქოს, იცით რა დონეზე დაიყვანეს ეს გამოსვლა. სახელმწიფოებრიობის აღდგენა კი არ უნდოდათო. რამდენიმე პირს უნდოდა ძველი პრივილეგიების აღდგენა. აი ამ დონეზე არ გამოჩენილიყო რომ ამ ხალხს, ქართველებს, დაპყრობილ ხალხს ისე უყვართ თავისი სახელმწიფო და ისევე უნდა თავისი სახელმწიფოს აღდგენა. ამდენად ოფიციალურად ეს მერე გაატარეს, ვითომ ეს იყო რამდენიმე ადამიანის ძველი, რამდენიმე ათეული ადამიანის ძველი პრივილეგიების აღდგენისათვის ბრძოლა. და შესაბამისად ამისთვის სიკვდილით დასჯა არ იყო გათვალისწინებული, აი ესე გაატარეს და შესაბამისად ნიკოლოზ პირველმაც გამოიჩინა სიცულოვნება, შემწყნარებობა და ეს ადამიანები ასე ვთქვათ სიკვდილით არ დასჯაზე და გადაასახლა სხვადასხვა ვადით რუსეთის სხვადასხვა ქალაქში თუ სხვადასხვა გუბერნიაში. და რასაკვირველია, მე ახლა თანდათანობით უკვე გავდივართ ალბათ ბოლოსკენ, მინდა აღვნიშნო რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს შეთქმულება აჯანყებაში ვერ გადაიზარდა, მიუხედავად იმისა, რომ იგი დამარცხდა, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები დასაჯეს, ამას მაინც ჰქონდა მნიშვნელობა. ჯერ მარტო ის რო ავიღოთ, რომ პირველი გაზეთი მაშინ რო გამოვიდა ჩვენი, ესე იგი პირველი მანამდე იყო, მაგრამ აი ესეთი ქართული სულით გამსგაზღვენთილი გაზეთი სალიტერატურო ნაწილი თბილისის უწყებათან სოლომონ დოდაშვილის რედაქტორობით რო გამოდიოდა, რომელმაც ბევრი ადამიანის ფსიქიკაში თავისი დიდი გავლენა მოახდინა, 32 წელს გამოდიოდა, რამდენიმე ნომერი გამოვიდა, აი იმ ადამიანების, რომლებიც აი წეგარო წავიკითხე ისე რო ფიქრობდნენ. მათ ხო ისინი ხო დაფიქრდნენ, რომ ეს ქვეყანა ისე აღარ არის, რომ საჭიროა აი იმ ჩვენი თავისუფლების ნაწილობრივ აღდგენა. თქვენ ბრძანეთ, ნიჰილისტურად მოაზროვნენ და ეს გუგრილად მოაზროვნენ ადამიანები. ადამიანების გამოჩნდნენ გულანთებული ქართველები, რომლებიც მოინდომეს სახელმწიფოებრიობის. აბარა და ეს იყო სწორედ ის საფუძველი, რომელსაც შემდგომ სოლომონ დოდაშვილი, სხვათაშორის იგივე ის ადამიანები, ვინც აქ აქტიურ ახალგაზრდები რო იყო, შემდგომ ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობის ლიდერები დიმიტრი ყიფიანი. დიმიტრი ყიფიანი ხო 18 წლის ის დაიჭირეს და ერთ-ერთი იყო რომელიც გადაასახლეს. და აქ ამაჯანყე ამ შეთქმულებაში მონაწილეობდნენ ალექსანდრე ჭავჭავაძე, ისიც ხარს უჭერდა, მიხეილ ისა რომ ოფიციალურად რუსეთის ხარეს ხო გრიგოლ ორბელიანი და სხვა და სხვა, ალექსანდრე ორბელიანი, ელისბარე ისთან. ეს არის მთელი ჩვენი ნაღები ელიტა, ჩვენი საუკეთესო წარმომადგენელი ხა სათითაო შეიძლება მთელი გადაცემა მიუძღო თითაო პიროვნებას თუ არ არის. ხო ვიცი და ამიტომ უბრალოდ მინდა რომ დავასახელო სოლომონ რაზმაც ეს ხალხი არ უნდა დავივიწყოთ ჩვენ არასდროს, იმიტომ რომ მათ გვაჩვენეს ის, რასაც შემდგომში, რასაც დაეფუძნა დიდი ილია. ილია ცარიელ ნიადაგზე არ აღმოცენებულა. მართალია 32 წლიდან 60-იანი წლების დასაწყისამდე და შემდგომ გადაცემებში ვისაუბრებ, დიდი წვეტა სახელმწიფოებრიობის, სიყვარულის და ამის აღდგენის, მაგრამ ილია ეფუძნება სოლომონ დოდაშვილს, ალექსანდრე ორბელიანს, ელისბარე ერისთავს და სხვებს და სხვათა გამოცდილებას, როდესაც ის იწყებს ბრძოლას ქართველი ერის უფლებების დასაცავად 60-იანი წლების დასაწყისში. სამწუხარო დრო აღარ დაგჭა. დიდი გამოსვლა რომ მოგზანდით და საინტერესოდ ისაუბრეთ, თუ შეიძლება დავაანონსოთ ერთგვარად მომავალ სამშაბათს, რა თემაზე გვექნება. აი შემდეგ სამშაბათს ჩვენ გვექნება უკვე საუბარი 30-იან 40-იან წლებში რუსეთმა შეცვალა ერთგვარად ტაქტიკა. და თუ ადრე სისხლითა და მახვილით ახშობდა და ჩვენ ახშობდა გამოსვლებს, ხო, აქედან მოყოლებული, როდესაც გახდა მთავარ მართებლობა შეიცვალა მეფის ნაცვლად და პირველი მეფის ნაცვალი გახდა მიხეილ ვორონცოვი, ცნობილი მოღვაწე იყო. ვორონცოვი როგორ ტაქტიკას ადგება უკვე ქართველ საქართველოს და მიმართებაში და ქართულ ინტელიგენციას, ეს ძალიან საინტერესოა და როგორ ცდილობს რაღაც გარკვეული დაათმობების ფასად რუსეთის დიდი რუსეთის გეგმები უფრო განახორციელოს, ეს ძალიან საინტერესო მომენტია.